და თანადრომას გამოხატავს ამ მნიშვნელოვანი პროექტის მიმართ. მოსახლეობას გაუმჯობესდება საყოფაცხოვრებო პიროვნები. მადლობთ. მნიშვნელობას ვანიჭებთ იმას, რომ გვქონდეს საკუთარი ენერგორესურსები. უმრავლესობა იქნება ადგილობრივი ცხოვრება. ერთად. გავუშვათ? გავუშვათ, ხო? ვიმყოფებით ჩხოროწყუს რაიონში, სადაც იწყება ორი ახალი ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა. საერთო ჯამში 115 მეგავატი იქნება, ხობი ჰესი 2, რომელიც წელს დაიწყება მშენებლობა, დასრულდება 2017 წელს, ხობი ჰესი 1 დაიწყება 2015 და 2018 წელს დასრულდება მშენებლობა. საერთო საინვესტიციო ღირებულება ამ პროექტის არის 130 მილიონი. მისასალმებელია ის, რომ კომპანია, ვინც ამ პროექტებს ახორციელებს, არის ქართული კომპანია ყველა ადგილობრივი მოსახლეობა იქნება მაქსიმალურად ჩართული, დასაქმებული ამ პროექტის განხორციელებაში და მიღებული ელექტროენერგიის 80% განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში, როდესაც უჭირს ჩვენს სისტემას და ვაწარმოებთ იმპორტს რუსეთიდან, მივიღებთ ამ ორი ჰიდროელექტროსადგურიდან ელექტროენერგიას.